მოგესალმებით, შემოწირფასება, მე ვარ ნინა. დღეს მე და თქვენ ვჭამოთ პიცა, აბავის უნდა და პიცა და კეთრი პომიდორ სალათი. არაჟანი არ მაქვს, არაჟანი მიყვარს ძალიან მაგასთან, მაგრამ სამაგიეროდ მაქვს აი ეს ძალიან გემრიელობა, რომელიც ფიქრობ, რომ არაჟანზე ნაკლებ არ უნდა მოუხდეს. ნახოთ. ნახოთ. ნარი ყველი. ესე იგი, ისე მომშივდა. ისე მომშივდა, მეტი აღარ შეიძლება. კარპურში ვიყავით და ასე იგი არაფერი არ მიყიდია ხალხმა. და 66 ლარი დავტოვე. ესეა. მოწვაში და ეს კეთილი და კვილები მარკინა. ესე იგი 4 ნაჭერი პიცა ფრი. ჩემთვის 18 ლარის რამე. ევასთვის 2 7 და 80-იანი მაისური. სინამდვილეში 2-დან 3 წლამდე ბავშვის მაისურია, მაგრამ ალიამ თქვა კაბასავით ჩავაცოთო. ძალიან ამაზია. და ბებიაჩემი როგორც იტყო და მეც ჭკუაში დამიჭდა. რაც თუ გაგიათ ეს გამოთქმა, ანუ მომეწონა აზრი. ორი ცალი ვუყიდე. მეორე ვლოგების ახსნა განახავთ. ვინც არ იცის, მაგ მეორე არხი ვლოგებისთვის. ნინი კვირიკე ვლოგს ასე ქვია. გული მითხება ხოლმე კომენტარებში, რომ მიწერთ, რომ ელოდებით ჩემს ვიდეოებს, რომ გიყვარვართ. ერთმა და მიწერა სახლში ვარ ხოლმეო. და დიდ კომფორტულად არ ვარ ხოლმე, იმიტომ მარტო ვარო. მოგოსა მუსიკაცა, მუსიკა. და შენ ვიდეოებს რო უყურებო, ისეთი გრძნობა მაქვს, რომ მარტო აღარ ვარ და გული გამიტება. ძალიან მომბედნიერებს ხოლმე ესეთი მომენტები, ესეთი სიტუები. დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. ასე ერთმა გოგონამ დამიწერა, რომ ანუ ჩემმა და ქალმა მირჩიაო შენი ვიდეოების ყურება. და ანუ დიეტებზე ვიყავიო და 53 კილო ვარო. კითხეს კომენტარებში, რამდენი წლის ხარო და 17 წლის ვარო. გოგოებო, ჩემო ლამაზებო, ყველას შენც და სულ ყველას მინდა გითხრათ, რომ არ დაიტანჯოთ თავი. არ ეცადოთ, რომ ვიღაცის შესაფერისი, ვიღაცის მოსაწონი გახდეთ. მეც მქონდა ეგ მომენტი სამწუხაროდ. მაგრამ როცა მე თვითონ ახა მყავს ჩემი პატარა გოგო, რომელსაც ვთი ვუყურებ და ვფიქრობ, ღმერთო რა ლამაზია. თავისი ნაკეცებით, თავისი ტუნტულებით, თავისი სიცოცხლით. ანუ თარი რა ადამიანმა ეს სიცოცხლე არ დაკარგოს, თვალებში სხივები არ ჩაუქრეს. უბედური არ იყოს მის გამო, რომ მაგალითად უნდოდეს რომ შეესაბამებოდეს ვიღაცის დაწერილ სტანდარტებს.
სხვა სხვის აზრს არ მიაქციოთ ყურადღება. Და ასევე თქვენ აზრად არ აქციოთ ეს მოდის უაზრო სტანდარტები. 43 კილო ძალიან ცოტა. არ დაიმართოთ. კვებითი აშლილობა. ანუ ბავშვს განსაკუთრებით გოგოს ბიჭებსაც, მაგრამ გოგოებს მეტად გვაქვს ეს. აი ბავშვებიდანვე ჩაუნერგოთ ისო, შენ არავის შესაფერისი არ უნდა იყო. შენ მშვენიერი ხარ, ისეთი როგორი ხარ. არ აქვს მნიშვნელობა, რამდენი კილო ხარ. არ აქვს მნიშვნელობა, რაფერის თვალები გაქვს, როგორი ცხვირი გაქვს, როგორი წარბი გაქვს. ანუ გამოჩდება ადამიანი, ვინც შენ შეგიყვარებს ისეთ როგორი ხარ. მე არ მყავდა არავინ, ვინც ამას მეტყოდა, იმიტომ რომ ვინც მე გამზარდა, იმასაც არავინ ეუბნებოდა და იმის მშობელსაც არავინ ეუბნებოდა. და ჩვენ შეგვიძლია რომ ამას ვაცნობიერებთ, უთხრათ ჩვენ შვილებს, რომ შენ მშვენიერი ხარ. აი შემოქმედმა გადაწყვიტა, რომ ასეთად შეექმენი. შენ მშვენიერი ხარ, თუ რამე ძალიან დიდ დისკომფორტს შეგიქმნის, შეგიძლია შეცვალო, მაგრამ ეს შენი თავის სიყვარულით უნდა გააკეთო, უნდა გიყვარდეს შენი თავი. და შენ თავის სიყვარული, ვიცი როგორ უნდა დაიწყო. აი დაფიქრდი. სიტყვებს, რომელსაც ეუბნები შენ თავს, როცა ბრაზდები, ეტყოდი შენ საყვარელ ადამიანს, შენ შვილს, შენ დედას, შენ შეყვარებულს ან ქმარს. თუ არ ეტყოდი, არ აკადრებდი, არ შენ თავს არ აკადრო. ან აშიმშილებდი? მაგალითად დედა შენს აშიმშილებდი ისე როგორც შენ თავს. და როცა მართლა გიყვარს ადამიანი, ხოლმე თანხმები, თუ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს წონას, აი ძალიან ბევრი ჩვენი თაობის გოგოს, ახლა მე 21 წლის ვარ, ჩვენი თაობის 20 წლიდან 30-35 წლამდე, ხო? და მეტიც, ანუ ჩვენ თაობის გოგოებს, შობლები, ძირითადად ქალები, არიან ჭარბწონიანები, ხო ესეა? და ნუ ვამბობ ძირითად უმრავლესობას, რაც მე ვინც მე თვალში მხვდება. და თქვენ ამის გამო თქვენ დედა ნაკლებად გიყვართ. ანუ ხო შანსი არა. აი ეგრეა, ანუ სიყვარული არ არის დამოკიდებული არანაირ წონაზე. ანუ ჩვენ გვინერგავენ იმას, რომ უნდა დავიმსახუროთ სიყვარული. გვინერგავენ იმას, რომ ლამაზები უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ უყვარეთ, იმიტომ რომ წიგნებში, ფილმებში ყოველთვის ლამაზი გოგოები უყვართ. ყოველთვის ლამაზი გოგო, ძალიან ლამაზი გოგოა, კონკია და ბოდიში. კუდი, კაცი. უძდელა. და კონკიასები კიდე მახინჯი გოგოები არის. და ახშირა ჩვენ თავს მეორე კატეგორიას მივაკუთვნებთ ხოლმე. და ვიტანჯებთ ამის გამო. არ დაიტანჯო, გიყვარდე შენი თავი. იმიტომ რომ მშვენიერი ხარ. ისეთი, როგორც ხარ. და მოეკეთეთ თქვენ თავს ისე, როგორც მოეკეთეოდით თქვენ საყვარელ ადამიანს. ასე ისწავლება საკუთარი თავის სიყვარული. გაინებივრეთ თავი. გაიხარეთ. სადმე წალით, რამე ნახეთ, რამე იყიდეთ. აი აქ მნიშვნელობა რა იქნება, ჭურჭელი, ტანსაცმელი, მოგზაურობა, ძიგნები, ჭურჭელი, დაგლეჯილი, უშნო, იყოს შეკე, აკინძუნა, თავალი, მამაღლა ბავშვობა იყო, შინასი იყოს, იქ საინტერესო, ესე ადამიანი, ეგრეა, ნამდვილად, და თუ შენ შენი თავი ხარ, ყველანი საინტერესო იქნება, ზეთო,
ჩვენ ყველა ვართ უნიკალური. განუმეორებელი. შეიძლება კაცს არ მოწონხა, მაგრამ ეგ იმ ვიღაცის პრობლემაა, შენი არა. ყველას კიდე ვიღაცას ვერ მოეწონები. კოვიდი აშუობა ყოველთვის იმ ადამიანებს აქვთ. იმ ქალებს, იმ გოგოებს, ვისაც თავისთავი არ უყვარს. ვისაც თავისთავი ის მიღებასთან პრობლემები აქვს. მეც ეგეთი ვიყავი. არ ვიფიქრე, რომ გამოვალ სიტუაციაში ხარ. ანუ ყველაფერი შეცვლადია. თავი ცირ არის. რო არ დანებდე. ჩამა. ან ძეხვი მოაჭამა მარტო. ძეხვი მოაჭამა მარტო. აგამი ყურავს. აჰა. ადრე თავისი კორმის გარდა არაფერს არ ჭამდა. Нора. Он тоже мне там один кемрили я мерчево так вылезла. Катусура. კიდრი და პამიდორი რო შემოვა. მერე ადამიანს ეშველება. მე ძალიან მიყვარს. ყველაფერს ვატან. სხვა არც ერთი სალათი არ მიყვარს ასე. კიდრი ნა. მთელი ძახა შეშემი ჭამა. ბავშვები მიზიდებიან შეშებს. დაჭრეს ვიღაცებმა და ძალიან კაია ცამ ბავშვებს ვასწავლით საგარგებლო საქმეში დახმარებას. მეზობლებმა დაუძახა, მოდით მომახმარეთო. ასე რომ გოგონებო, არ აქვს მნიშვნელობა რამდენი წლის ხარ. 12-ის, 10-ის, 15-ის თუ 22-ის თუ 62-ის. ყველა გოგონები ვართ ერთი. და მე მეორეც. ნებისმიერ ასაკში შეიძლება ქონდეს ის პრობლემა, რომ საკუთარი თავის სიყვარული არ შეგეძლოს. ბჭყალები არ მოიქაო ახლა ჩემზე. დააპირა. მე რო ვთხარი გადაიფიქრა. ასეთი წესიერი კატა. შევჭამე. ისე რომ იმას არ გაეღვიძა. მოწოდე დახტები. ჭამა ისე რომ ბავშვთან გაიგოს ძალიან ფასეულია. ძალიან წებ დაფასებას. ამას მთლიანად შევჭამდი, მაგრამ აკძაში აი ყოლის პიცამენ სადღე ყოლას ხაჭაპური ეგონა. შევჭამე უკვე ერთი საათი. ეს მეორე იყო. ამიტომ
უბრალოდ აღარ მინდა. ესა ჩვენ თავის სიყვარულია. არა შიმშილ შენი ორგანიზმი. და ასევე არა ჭამო იმაზე მეტი ვიდრე მას ჭირდება. ძალიან გემრიელ ჭამე. ასეთ იყო ჩვენ დღანდელი მუკბანგი. თუ მოგეწონთ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, თუ აქამდე გარკვეულ კეთებიათ, ძალიან მიყვარხართ, კოცინთ გეხოვით და დროებით გემშვიდობოთ. ბაკაბა.